არაბთა გაერთიანებული საამიროების ეროვნული ავიაკომპანია Etihad Airways-ი თბილისიდან აბუ-დაბის მიმართულებით და პირიქით პირდაპირ ფრენებს იწყებს. ავიაკომპანიასთან მოლაპარაკებები წარმატებით დასრულდა. Etihad Airways-ი რეგულარულ რეისებს 2026 წლის მარტიდან კვირაში 14 სიხშირით შეასრულებს. Etihad-ის ავიახაზები მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო და წარმატებული ავიაკომპანია. აბუ-დაბიდან თბილისის მიმართულებით ძირითადად შემოყვანა მოხდება მაღალმხარჯვთუნარიანი ტურისტების, რაც საქართველოს ტურიზმზე დადებითად აისახება. Etihad Airways-ი გახლავთ მსოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი ავიაკომპანია, როგორც ავიაცია უსაფრთხოებით, ასევე მგზავრთა მომსახურების კუთხით. საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოში წარმოდგენილი პირველადი განაცხადის შესაბამისად, ავიაკომპანია ფრენების შესრულებას აბუ-დაბი-თბილისი-აბუ-დაბის საჰაერო ხაზზე გეგმავს 2026 წლის მარტიდან. სტატისტიკური მონაცემებით, საქართველოს სპარსეთის ყურის ქვეყნებს შორის ყველაზე აქტიური საჰაერო მიმოსვლა სწორედ არაბთა გაერთიანებულ საამიროებთან აქვს. ამ ეტაპზე თბილისსა და აბუ-დაბის შორის პირდაპირ ფრენებს კვირაში 7ჯერ ავიაკომპანია Air Arabia Abu Dhabi ასრულებს. ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკის უმთავრეს პრიორიტეტს, როგორც მოგეხსენებათ, წარმოადგენს საჰაერო დაკავშირებადობის განვითარება და ხელშეწყობა. წლევანდელი წელი რეკორდულია, როგორც იცით, როგორც მგზავრთნაკადის, ასევე განხორციელებული ფრენების სიხშირეების თვალსაზრისით. 2024 წლის მონაცემებით საქართველოსა და გალფის ყურის ქვეყნებს შორის საერთო მგზავრთნაკადმა 59% შეადგინა. მოთხოვნის ზრდის საპასუხოდ საავიაციო ბაზარი ახალ რეისებს ამატებს, რაც ტურიზმის სექტორზე დადებითად აისახება. მოხარულები ვართ, რადგან ეს მიმართულება ზოგადად ძალიან დატვირთულია და არასდროს არ იყო ადგილები, როცა გვჭირდებოდა ბილეთები. მოთხოვნა გაზრდილია ბაზარზე და მაქსიმალურად არის ხელის შეწყობა იმისთვის, რომ ტურიზმის სექტორი იყოს კარგ მდგომარეობაში. ეს ავიაკომპანია ჩვენთვის გაზრდის მაღალბიუჯეტიანი მგზავრების შემოსვლას, ასევე ბიზნეს სექტორის გაზრდას. უფრო მარტივად იქნება აზიურ ქვეყნებზე გადაყვანა მგზავრების და ვიმედოვნებთ, რომ ჩვენი ეკონომიკისთვის უფრო მეტი წინსვლა იქნება ასეთი მგზავრების შემოყვანა საქართველოში. Skytrax-ის მსოფლიოში აღიარებული ორგანიზაციის მონაცემებით, Etihad Airways-ი ტოპ 20 საუკეთესო ავიაკომპანიას შორისაა და სხვადასხვა გამოკითხვებით უსაფრთხოების კუთხით მსოფლიოში მეხუთე ადგილს იკავებს.